ჩვენი ბაზრობის სლოგანი არის წიგნები თავისუფლებისთვის. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია ვიბრძვით სიტყვის თავისუფლებისთვის, გამოხატვის თავისუფლებისთვის, გამოცემის თავისუფლებისთვის და ჩვენთვის ამ ბრძოლაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვიყოთ სოლიდარულები ჟურნალისტების მიმართ, გამოხატვების, სოლიდარობა მედიის თავისუფლების მიმართ და ეს მოგვივიდა აზრად, რომ რაღაცნაირად გვეჩვენებინა რა მნიშვნელობა აქვს თავისუფალ სიტყვას, რა მნიშვნელობა აქვს ჟურნალისტიკას ჩვენი ცხოვრებისთვის, ყველასთვის ჩვენთვის. და გვინდოდა გვეჩვენებინა აი აქ მომსვლელი მკითხველისთვის, რომ მათ შეძლებოდათ ენახათ აი ეს თვითონ ეს ყურსასმენებით ვიდეოები ენახათ და რაღაცნაირად დარწმუნებულიყვნენ მართლაც რა მნიშვნელობა აქვს თავისუფალ სიტყვას. იმიტომ რომ წიგნი არ არსებობს თავისუფალი სიტყვის გარეშე, ჟურნალისტიკა არ არსებობს თავისუფალი სიტყვის გარეშე და აი ამას ნიშნავს ეს. ნამდვილად..